27 იანვარს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია ქართველთა განმანათლებლისა და მოციქულთა სწორის წმინდა ნინოს ხსენების დღეს აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით უწმინდესმა და უნეტარესმა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტმა ილია მეორემ ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში სადღესასწაულო ლიტურგია აღავლინა. თანამსახურებდნენ საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტი შიო, ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტი დანიელი, ტიტულარული მიტროპოლიტი სერაფიმე, ახალქალაქის კუმურდოსა და კარის მიტროპოლიტი ნიკოლოზი და სხვა სასულიერო პირები. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ საქართველოს ეკლესიის მეთაურმა მრევლს დღესასწაული მიულოცა და ქადაგებით მიმართა. ჩვენთან არს ღმერთი, ყველას გილოცავთ ამ დიდებულ დღესასწაულს, წმინდა ნინოს დღეს. განსაკუთრებით ულოცავ, ვინც ატარებს მის სახელს. თქვენ იცით, რომ ჩვენი პრეზიდენტი, რომელსაც უწოდებთ სალომეს, არის მატარებელი სხვა სახელის ნინოსი. ულოცავთ ჩვენ პრეზიდენტს ნინოობას, ღმერთმა ძალა მისცეს მას და საქართველოს. წმინდა ნინოს ცხოვრება ეს არის უდიდესი სასწაული. თქვენ გიფიქრიათ იმაზე, რომ საიდან მოიპოვა ამდენი ძალა, ამდენი ენერგია, რომ წამოსულიყო მშორეულ ქვეყანაში. ღმერთი იყო მასთან, ღმერთი იფარავდა მას და მისი ლოცვა ძლიერია დღესაც. ჩვენ ყველანი ვგრძნობთ მის შემწეობას. შეგეწიოთ წმინდა ნინოს მადლი და ღვაწლი. შეგეწიოთ მისი ლოცვები. ჩვენთან არს ღმერთი. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევით მრევლს ქადაგებით მიმართა ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტმა დანიელმა. მღვდელმთავარმა დღესასწაულის მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება. ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტმა დანიელმა მრევლს წმინდა ილია მართლის მიერ წმინდა ნინოსადმი მიძღვნილი სიტყვა გააცნო. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა. ჩვენთან არს ღმერთი. ქრისტეს მიერ საყვარელნო, მამანო, დედანო, ძმანო და დანო, ყველას გილოცავთ წმინდა ნინოს დღესასწაულს. წმინდა ნინოსადმი მიძღვნილი არის წმინდა ილია მართლის ჭავჭავაძის სიტყვა, რომელსაც ახლა წაგიკითხავთ. ქართველი ერი და ღვაწლი წმინდისა ნინოსი. 14 იანვარი და 1 ივნისი ყოვლად სადიდებელი დღეა ყოველის ქართველისათვის. ამ დღესა უქმობს, ამ დღესა დღესასწაულობს საქართველოს ერი და ეს დღეა დღე მიცვალებისა ჩვენისა განმანათლებლის მოციქულთა სწორის წმინდა ნინოსი. ამ ჩვენს ღვთისმშობლის წილად ღვთომილს ქვეყანას ღვთისმშობლისავე ლოცვით და კურთხევით
მოევლინა ზეგარდამო შთაგონებული წმინდა ქალწული, გადმოლახა თავისის უძლურის ფეხითა თანი და კლდენი, მოვიდა იქ, სადაც ღმერთნი ღმერთობდნენ და მეფენი მეფობდნენ. პირქვე დაამხო სალოცავნი კერპსახურებისანი და მათ ადგილას აღმართა ჯვარი ქრისტესი, ჯვარი პატიოსანი. საქართველოს ერმა გადიხსნა გული, შიგ განიბნივა იგი ჯვარი პატიოსანი ჯვარცმულის ღმერთისა და თვითონაც ჯვარს ეცვა და არავის კი არ შეარყევინა არც თავისი გული და არც გულში ღრმად და მკვიდრად გაბნეული ჯვარი. მას აქეთ 15 საუკუნეა და მთელი ეს 15 საუკუნე გულში ჯვარითა და ხელში ხმალით იბრძოდა, იღწოდა სისხლსა ღვრიდა ქართველი კაცი და ნათელი ბნელზედ ვერავინ შეაცვლევინა. ჩვენი ისტორიის სახელი და დიდება, ჩვენთა დიდებულთა წინაპართა სასწაულთ მოქმედი მხნეობა, თავგანწირვა, თავდადება, ვაჟკაცობა სული ნათელით არის გასხივებული, იმ შარავანდედით არის მოსილი, რომელიც ძელმა ჭეშმარიტებისამან, წმინდა ნინოს მადლითა და ღვაწლით აღმართულმა მოფინა თელს ჩვენს ქვეყანასა. ამ ძელზეც სხივოსანის ასოებით ქრისტეს წმინდა სისხლით დაწერილი იყო და არის იგი მცნება, რომელიც უდიდესია, უძლიერესია ყოველ სხვა მცნებაზედ. გიყვარდეს მოყვასი შენი, ვითარცა თავი შენი. ამ მცნების მოძღვარს ეთაყვანა ჩვენი ქვეყანა. იგი აღიარა ღმერთად და იმას აუნთო თავისი გული წმინდა სანთლად, რომელიც დღეს აქამდე არ გამქრალა და არც გაქრება, მინამ არ გაქრება თვითონ ქართველიცა. ამ კაცთმოყვარე ღმერთისათვის იწამა ჩვენი ქვეყანა. ამას ანაცვალა, მას შესწირა ყოველივე, რაც კი ადამიანს საბედნიეროდ აქვს მონიჭებული. ეკლის გვირგვინი დაიდგა თავზედ. 15 საუკუნე გულ დაუდრეკლად ატარა თავპირ დასისხლიანებულმა ჩვენს დრომდე შეუმწიკვლებლად მოიტანა და ტანჯულმა და წამებულმა ჩვენ შვილებს გადმოგცა. ეხლა თქვენი ცითო. ეკლის გვირგვინია, მაგრამ თვალ მარგალიტით მორთულ გვირგვინს რითი ჩამორჩება? გვირგვინი წამებისა ჭეშმარიტებისათვის, კაცთმოყვარებისათვის, გვირგვინი წამებისა მაშვრალთა და ტვირთმძიმეთა ნუგეშისათვის, გვირგვინი წამებისა ერთმანეთის ძმურად და სიყვარულით განკითხვისათვის, მშიერთა, წყურვალთა, სნეულთა, საფყართა და პატიმართა შველისა და ხსნისათვის, ობოლთა, ქვრივთა, უპატრონოთა შეწყნარებისათვის, ნუ თუ ყოველივე ეს იგივ თვალ მარგალიტები და უფრო უკეთესნიც არ არიან? დიდი წამება დიდ ბუნებოვნების ნიშანია, როგორც დიდი ძლევამოსილება. დიდი წამება იგივ დიდი გამარჯვებაა, რომელიც წილად ხვდება ხოლმე დიდ ბუნებოვან სკაცსა, ხოლო გამარჯვებული ბედნიერია იმიტომ, რომ თვითონაც ტკმება მით, რაც გამარჯვებას მოაქვს და წამებული კი თვით იწვის, სანთელსავით და სხვას კი გზას უნათებს. ამიტომაც ეკლიანი გვირგვინი წამებულისა უფრო უანგაროა, უფრო მიმზიდველია, უფრო საგულმტკივნეულოა და მაშასადამე უფრო მშვენიერი, სასახელო და სადიდებელი. მარტო ამ წამებულთა ლოცულობს კაცობრიობა, მარტო ამ წამებულთა აღიარებს იგი წმინდანება და თაყვანს სცემს ლოცვითა და კურთხევითა. ეკლიანი გვირგვინი ჩვენს დღემდე მოტანილი ჩვენს წინაპართაგან ამ მშვენიერებითა შვენის, ამ სახელითა სახელოვნობს, ამ დიდებით დიდებულობს. თუ ვისმე
სამართლიანად ეთქმის, რომ თვით დაიწვნენ და სხვას კი გზა გაუნათესო, ეს ჩვენ მამა პაპას ეთქმის და მადლობელნი შვილნი მობიერებით პირქვე უნდა დავემხოთ მათ საფლავთა წინაშე და უგალობოთ დიდება დიდებულთა და ქება ქებულთა. ამ სამართლიან ქება დიდებისათვის სხვა უკეთეს დღეს ვერ ამოირჩევს ქართველი, თუ არა დღეს ჩვენი განმანათლებლის სახსოვრად დაწესებულს. მოგვევლინა წმინდა ნინო, გვამცნო და გვასწავლა ქრისტეს რჯული და ახალმა მშვენიერმა აღთქმამ, განაახლა ჩვენი ქვეყანა ახალი ცხოვრებისათვის. ქართველმა ამ რჯულს, ამ ახალ აღთქმას შეუერთა ძველისაგან ყოველივე ის, რაც კი რამ ძვირფასია ადამიანისათვის და რაც თავის დღეში არ დაძველდება, მინამ ადამიანი არსებობს. შეუერთა მამული და ეროვნება, ეს სამი ერთმანეთის ღირსის საგანი ისე ჩაიწნენ, ისე ჩაქსოვდნენ ერთმანეთში, რომ რჯულის დაცვა საქართველოს მიწაწყლის დაცვად გარდაიქმნა და მიწაწყლის დაცვა რჯულის დაცვად. რჯული ჩვენი მამულის, ჩვენი ეროვნების ხმალად იქცა ზედა მისევისათვის და ფარად ზედმოსვეულთათვის. ქრისტიანობა ქრისტეს მოძღვრების გარდა ჩვენში ნიშნავდა მთელი საქართველოს მიწაწყალს, ნიშნავდა ქართველობას. დღესაც მთელ ამიერკავკასიაში ქართველი და ქრისტიანი ერთი და იმავე მნიშვნელობის სიტყვები არიან. გაქრისტიანების მაგიერ გეტყვიან გაქართველდაო. ჩვენმა სამღვდელოებამ კარგად იცოდა, რომ მამული და ეროვნება რჯულთან ერთად შეერთებული, რჯულთან შეხორცს შეთვისებული, უძლეველი ხმალია, შეულეწელი ფარია მტრისა, სიტყვას ქადაგებისას, სწავლას, მოძღვრებას იგი სულ იმაზედ მოაქცევდა ხოლმე, რომ მამული და ეროვნება რჯულამდე გააპატიოსნოს, სარწმუნოებამდე აღამაღლოს, ასწიოს და ყოველივე ამ სამს, წმინდას და უდიდეს საგანს ერთად შეერთებულს თავდადებით ამსახუროს, თავ განწირვით ამოქმედოს. აი სად და რაში პოულობდა ჩვენი უწინდელი სამღვდელოება თავის სულიერ და ხორციელ ღონეს, თავის ძლიერებას, პატივისცემას. აი როგორ გაიმაგრა სამღვდელოებამ სარწმუნოება ქრისტეში, ამ პატარა ქვეყანაში, რომელსაც გარშემო ვეშაპი მტრები ეხვივნენ და ლამობდნენ ქრისტიანობა ძირიანად ამოეგდოთ. აი რამ მოაგერიებინა ამ პატარა ქვეყანას აუარებელი მტერი, მამული და ეროვნება მოაშველა სამღვდელოებამ რჯულს. რჯული მამულსა და ეროვნებასა და ეგრეთ მოძღვრებულმა ერმა ეს სამება წაიმძღვარა წინ 1500 წელიწადი ომითა და სისხლის ღვრითა, გამოიარა და ქართველს ბინაც შეუნახა და ქართველობაცა. ამ სამთა უწმინდესთა საგანთა შეერთებამ ასწია ჩვენი სამღვდელოება და დააყენა იმ მაღალ ხარისხზედ, სადაც ყოველი ბიჯი ღვაწლია და სამსახური ქვეყნის წინაშე. მოღვაწეს და მოსამსახურეს ყოველთვის დიდი პატივი და სახელი აქვს და ამიტომაც უწინ სასულიერო წოდებაში შესვლა და ყოფნა დიდ პატივად და დიდ ღირსებად მიაჩნდათ. დიდნი გვარიშვილნი, მეფეთა ოჯახისანი და ძენიც კი ბედნიერად რაცხდნენ თავიან თავს, თუ კი ეღირსებოდნენ სასულიერო წოდების კაცად გახდომას, სასულიეროში შესვლას და სამსახურსა. ყველა მიცოდა, რა მძიმეა ჯვარი ქრისტესი, ჯვარი მამულისა და ეროვნობისა და სახელიც მოღვაწისა ამ სიმძიმეში იყო. ეს სიმძიმე აპატიოსნებდა ღვაწლსა, ეს ტვირთი ასხივოსნებდა სამსახურსა და ამ პატიოსნებასა და სხივოსნობაში იყო თავმოწონებაც და ჯილდოც მოღვაწისა. ამ სახით წმინდა ნინოს მოციქულობით
მოფენილმა და დამკვიდრებულმა ქრისტიანობამ გვიხსნა ჩვენ არამც თუ სულიერად, არამედ ხორციელადაც იმ უდიდესმა მოძღვრებამ, რომელიც ქრისტე ღმერთმა მოულინა ქვეყანას ხსნად და ცხონებად, თავისი ძლევამოსილი კალთა გადააფარა ჩვენში, ჩვენს მამულს, ჩვენს ეროვნობას, ვითა ობოლნი შეიკედლა, თავისი ღვთაებურის ძალღონითა გამოზარდა, შემოსა, შთაუდგა გული რკინისა, გაუმძღვარა ჯვარი პატიოსანი და ძელი ჭეშმარიტებისა. და აი 1500 წელიწადია ამ ძალღონით ქრისტიანობამ შემოგვინახა ჩვენი მიწაწყალი, ჩვენი ენა, ჩვენი ვინაობა, ჩვენი ეროვნობა. ქრისტიანობის მოფენა და დამკვიდრება თვითონ ცალკე თავისთავადაც დიდი ღვაწლია და რომ ქრისტიანობამ ქვითკირისავით შეკვრა და გაგვამაგრა და რომ ქრისტიანობა გაგვიძღვა მამულისა და ეროვნების შერჩენისა და ხსნისათვის, ღვაწლი იგი გვიორკეცდება, გვიდიდდება, გვიძლიერდება. ეგ გაორკეცებული, ეგ განდიდებული ღვაწლი დაგვდო ჩვენმა განმანათლებელმა წმინდა ნინომ. აი რით არის მართლა სადიდებელი, მართლა სადიდ დღესასწაულო იგი დღე, როდესაც ჩვენი ეკლესია დიდებით იხსენიებს ამ მოციქულთა სწორსა ქალწულსა. ამ ღვთაებურის მადლით მოსილმა მოციქულმა დაგვაწაფა დაუშრობელს წყაროს ღვთაებურის ჭეშმარიტებისას და მოგვივლინა იგი მოძღვრება, რომელმაც იშვილა ჩვენი მამული, ჩვენი ეროვნება და ერთსაც და მეორესაც უპატრონა დღემდე. კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის, დიდება შენ და დიდება. დღევანდელი დღის სულიერ მნიშვნელობაზე საუბრობდნენ და სრულიად საქართველოს წმინდა ნინოს ხსენების დღეს ულოცავდნენ ტაძარში შეკრებილები. დღეს ნინოობა წმინდა ნინოს მოსახსენებელი დღე და დიდი დღესასწაულია ქართული ეკლესიისათვის, რადგან წმინდა ნინო მოციქულთა სწორია, რომელმაც ჩვენიერი მოაქცია მე-4 საუკუნეში ქრისტიანობაზე. რა თქმა უნდა, პირველ საუკუნეში იქადაგეს ქრისტიანობა მოციქულებმა საქართველოში, მაგრამ ერის მოქცევა, მთლიანად ერის მოქცევა და ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადება საქართველოში წმინდა ნინოს სახელს უკავშირდება. ამიტომ წმინდა ნინო განსაკუთრებულად საყვარელია ქართველი ერისათვის და ჩვენ ყველას მისი იმედი გვაქვს, მისი მფარველობის, ის დაიფაროს თავის მოქცეულებს ყველა ავისა და ბოროტისაგან. მე ულოცავ მთელ საქართველოს ამ დღეს ჩვენს დიდ პატრიარქს, არა მხოლოდ ჩვენთვის ქართველებისთვის, მსოფლიო ქრისტიანობის ვარსკვლავს, ნათობს ჩვენს პატრიარქს ამ დღეს. დედა ნინო შეეწიოს მას თავის მძიმე ჯურის ტარებაში და ჩვენი ერის სიყვარული. მოგილოცავთ სრულიად საქართველოს ნინოობას, შეგვეციოს წმინდა ნინო მოციქულთა სწორი ჩვენ სამშობლოს, ჩვენს ოჯახებს, ჩვენს ერს და ასევე მიულოცავ ჩვენს პატრიარქს. ღმერთმა გააძლიეროს წმინდა ნინო ფარად ჩვენს უწმინდა ჯანმრთელობა, დღეგრძელობა და მზეგრძელობა ჩვენს პატრიარქს. გილოცავთ ყველას ამ დიდებულ დღესასწაულს. მოგმადლოს ნინოს მიერი რწმენა უფალმა და მირიანის მიერი მტკიცე გონება გაგვინათოს უფალმა და მტკიცედ დავდგეთ ჩვენ სარწმუნოებაზე. სრულიად საქართველოს ულოცავ ნინოების დღესასწაულს, ეწეოდეთ წმინდა ნინოს მადლი ჩვენს ქვეყანას, განსაკუთრებით ულოცავ უწმინდეს ამ დღესასწაულს, დიდხანს სიცოცხლე და ჯანმრთელობა მომადლოს ღმერთმა. აღსანიშნავია, რომ საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია წმინდა მოციქულთა სწორ ნინოს წელიწადში ორჯერ მოიხსენიებს. 1 ივნისს წმინდანის საქართველოში შემობრძანების დღე აღინიშნება, 27 იანვარი კი წმინდა ნინოს მიძინების დღეა.